Მარჯანიშვილის თეატრი. Იმ ცნობილი ფრაზიც არ იყოს, ბავშვობიდან აქავზივარ, აი ზუსტად ჩემზეა ზედგამოჭრილი. Რაც თვალი ავახილე, იმის შემდეგ აი აქ ვარ. როგორც კი სიარული ვისწავლე და ლაპარაკი, მაშინვე აქ გავიარე. აქ დავიწყე კონტაქტი ჩემს ახლობლებთან, დედაჩემის და მამაჩემის მეგობრებთან და მათ ვერ აღვიქვამდი, როგორც სხვა ხალხს. ისინი იყვნენ ისეთივე ოჯახის წევრები, როგორც ჩემი საკუთარი. ბიძაჩემი იყო შანგი ჩხეიძე, დედაჩემი ნინიკო ჩხეიძე, მამა გიორგი ტატიშვილი. ამიტომ ჩემთვის მარჯანიშვილის თეატრი არის უფრო მეტი, ვიდრე სიცოცხლე, ვიდრე ცხოვრება. ძალიან ახლობელი, ძალიან ჩემი. აი მისი აი ეს კედლებს რო უყურებ, აქ იცით რა დაცულად გრძნობ თავს. როდესაც უკვე გავაცნობიერე, რომ ეს ოჯახის გარდა იყო კიდევ რაღაც უფრო ზე აღმატებული, როცა გავაცნობიერე, რომ ეს იყო თეატრი, სადაც ფარდის იქით ძალიან მიმზიდველი და ძალიან მომხიბლელი სამყარო იყო გადაშლილი. აი მაშინ ნელ-ნელა დავიწყე უკვე მეც ოცნება, რომ აუ როდის იქნება, რომ მეც აი იქ ოდნავ მაღლა მაყურებელზე 1 მეტრი დაახლოებით შეიძლება არც კი რომ ვიყო და მე იქედან ვუთხრა ხალხს ჩემი სათქმელი, ქვეყნის სათქმელი. Ну, школа, როცა დავამთავრე, აქ უკვე 2 აზრი აღარ არსებობდა, რომ მე აბსოლუტურად არაფერი, აი ჩემს ძირგული ვიყო აბსოლუტურად თეატრი, მეტი არაფერი. აი მართლა შეუძლებელი იყო, რომ მე სხვა პროფესიის არჩევაზე რომ მეფიქრა. იმიტომ რომ მთელი ჩემი ბავშვობა დაბადებიდან 17 წლამდე გავატარე მათთან ერთად, ყველა გასტროლზე, ყველა უცხო თეატრში. ქალბატონი ვერიგო ანჯაფარიძე, ქალბატონი სესილია თაყაიშვილი, მე მოდი ბატონი ვასობოძიაშვილი. შემდეგ უკვე მოდიოდა დედაჩემის მამაჩემის თაობა, მარინე თბილელი, ელენე ყიფშიძე. ისინი უპირველეს ყოვლისა, შემდეგ უკვე როცა აქ მოვედი, როგორც პროფესიონალი მსახიობი, შემდეგ იმათვის უკვე აღარ ვიყავი ეს პატარა გოგო, რომელსაც იცნობდნენ დაბადებიდან. შემდეგ უკვე მაფასებდნენ ნამდვილი პროფესიონალის თვალით. და ახლა მე ძალიან დიდ პატივს მაშინ ინსტიტუტი ერქვა, თეატრალური ინსტიტუტს, ჩემს პედაგოგებს, რასაკვირველია, მაგრამ მე იქით ახალი არაფერი არ შემიძენია. შევიძინე უფრო მეტად სხვა საგნებში. ჩემი პედაგოგი გახდა ბატონი ალექსანდრე საშა მიქელაძე და სრულიად ახალგაზრდა მაშინ ნუგზარ ლორთქიფანიძე. ის იყო მისი ასისტენტი. Ну, расაკვირველია, ხა დიდი ენთუზიაზმით შეუდექით, იმიტომ რომ ეს იყო ისეთი კარგი და ლამაზი პროცესი. ეს თეატრალური ინსტიტუტის პერიოდი მყავდა არაჩვეულებრივი ჯგუფი, მინდა თქვა. სამწუხაროდ დღეს უმრავლესობა ჩემს გვერდით ვეღარ არის, მარტო დიმაჯაიანის და კირა მებუკეს ხსენებაც სრულიად საკმარისი იქნება. Ну, მე ძალიან ვამოყობ და მიხარია მათით. მარინა ხარჩილავა, მახმეტელის თეატრის მსახიობი, შესანიშნავი მსახიობი და პიროვნება. Ну, ახლა მე კირა მებუკეს კიდე ის მინდოდა მეთქვა, რომ ის უკვე მაშინ დადიოდა პანტომიმის სტუდიაში, როცა თეატრალურში ჩააბარა და ყველა დავვადდით ამ პანტომიმით. მე ძალიან აქტიურად ვიყავი პირადად ჩართული და მე უკვე როცა მე-4 კურსზე ვიყავი და უკვე ამთავრებდით, აი იქ დავდექი არჩევანის წინაშე, ან ის, ან ეს. ხო და ნუ ბევრი ფიქრის და ძალიან დიდი დანანების შემდეგ რასაკვირველია, აქეთკენ წამოვედი დრამატულ თეატრისკენ თავისთავად. მე სხვათა შორის არაერთხელ დამისვია ჩემი თავისთვის შეკითხვა, სწორი არჩევანი გავაკეთე თუ არა. იქნებ იქ უფრო მეტი
შემძლებოდა. ყველაზე მთავარი მასწავლებელი თუ შეიძლება რომ ასეთ რანგში გავიყვანო, ეს იყო მარჯანიშვილის თეატრი. ეს იყო კომპლექსი, ყველაფერი ერთად აღებული და ნუ შემდეგ იყო უკვე ბატონი გიგალორთქიფანიძე, ქალბატონი მედეა კუჭუხიძე, რომელთან ერთად არაერთი შესანიშნავი სპექტაკლი გვაქვს დადგმული და დიდი სიხარული და ბედნიერება გვაქვს ნაგები და სულ ბოლოს შემიძლია თქვა ბატონი თემურ ჩხეიძე. ბატონ თემურს ახასიათებდა ერთი ძალიან მსახიობისთვის განსაკუთრებით საინტერესო თვისება. აი შეეძლო ისე ჩაეხედე პერსონაჟში, ისეთ სიღრმეებს ჩაწვდომოდი და ამოგეეწია ზედაპირზე და შემდეგ განგესახიერებინა, რომელსაც შეიძლება შენ თავიდანვე ვერ ხვდებოდი. Ну, არაერთი სპექტაკლი ქონდა ერთად, ქონდა მაგისი ბედნიერება. უპირველეს ყოვლისა, მინდა დავასახელო დარისპანის გასაჭირი, ძალიან სერიოზული ნამუშევარი იყო. მერე იყო უკვე ჯაყოს ხიზნები. მე ხა ბევრს იქარაფერს არ თამაშობდი, ჯაყოს სოლი ვიყავი, რომელსაც ფაქტიურად კი არა, ტექსტი საერთოდ არ ქონდა. რო გითხრათ, სიმართლე, მაგისი განსახიერება უფრო მეტად ძნელია. მედიკოსთან მახსენდება უპირველეს ყოვლისა, ძველი ვარსი იყო ასეთი, ლაშა თავუკაშვილის. ძალიან საინტერესო სახე გამოვიდა საბოლოოდ და მე ვთვლი, რომ მე ერთ-ერთი ჩემი უსაყვარლესი როლი არის. მე ისეთი პარტნიორები მყავდა, ჩემო კარგო მედია ჩაფარი ძისკმა მარტო დასახელება ერთ რამე და ბატონი თეგიზარჩვაძე, ნუ მალხას გორგილაძე ხო საერთოდ. ეს იყო უნდა გენატრა ადამიანს ასეთი პარტნიორი. იყო ერთ-ერთი საეტაპო სპექტაკლი საპოვნელა ბატონი რეზო კურიაშვილის მორიგე შუქები ინთებოდა და იმის შუქზე თამაშობდი ჩვენ სპექტაკლზე მაყურებელი ციჯდა პარტეში სიცივეში ყინვაში. ეს სპექტაკლი საერთოდ მინდა გითხრათ რომ მსახიობთა ფოიეში დავდგით ღუმელთან, შეში ღუმელთან. ასე გადაწყვიტა მე რეჟისორმა მოძებნა ხერხი იმისი, რომ პალტოებით ვიყავით სცენაზე, ვითომ იმის მიხედვით, მაგრამ მეტი არა, ჯენტერი ახლა იგივსი ვარფეი არის, რაც პიესაში დარწყვაგან, რომ მაინც ყველაზე ცუდ გომარეობაში ქალბატონი სოფიკო იყო და ნინო კაკაბაძე, იმიტომ რომ იმათ სახლში ხდებოდა, ეს მოქმედებოდა ახლა, ისინი პალტოებით ხო არ იქნებოდნენ, არა. მაყურებელი როგორ მოდიოდა, ვაიმე. Ну, а вици да ეს იყო რაღაცა, აი ნათელი სხივი იმ შავბნელ პერიოდში შემიძლია ვთქვა რა. მე ვთამაშობდი ზვიადის ქალბატონს, ხო წარმოგიდგენიათ, აქ გავიარე ბეწვის სხივზე, რასაც ქვია. ძალიან რთული იყო, მაგრამ რაღაცა მარცვალი ვიპოვე ერთი, საიდანაც წამოვიდა მე მთელი პერსონაჟი. ისეთა იქ რაღაცა ისეთი შეუცნობელი ხდება, როცა პერსონაჟს ასახიერებ, როცა აი ამ პერსონაჟში შედიხარ. რაღაცა არა კანონზომიერი ხდება რაღაც, იცით? საიდან მოვიდა ეს ჩემთან? მე არ მქონდა მაინც სახასიათო პერსონაჟების განსახიერების დიდი პრაქტიკა. როცა სპექტაკლი თავდებოდა, აბსოლუტურად გამოფიტული და დაცლილი ხარ ყველანაირი ემოციისგან, ენერგიისგან და აი საერთოდ უბრუნდები ნელ-ნელა რეალობას. აი იქ რომ ხარ წასული, სადღაც შეუცნობელში, მე ასე ვუწოდებდი. აი იქედან მე ისიც რა ძნელია. ძალიან ძნელია და ნუ ნაკლებად მიმზიდველი. მე ჩემი საქმე ისე მიყვარდა, ნუ საქმე ცუდი სიტყვაა. იმდენად მთელ სულს და გულს ვდებდი მასში, ამას ყოველთვის აფასებდნენ ხოლმე. ჩემს ასეთ დამოკიდებულებას გინდა პერსონაჟის მიმართ, გინდა პიესის სპექტაკლის მიმართ და გინდა თეატრის მიმართ. უკმარისობის გრძნობა მაქვს და უკმაყოფილებლობის არა. მე ჩემ იცით რა, მე სცენაზე დგევარ თუ არ დგევარ, არა აქ ამ წუთში ჩემთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა არა აქვს. მე თეატრი ისევ მიყვარს, ისევ განსაკუთრებულად მარჯანიშვილის თეატრი მიყვარს, ეს სცენა მიყვარს. რამდენჯერ როცა მარტო ყოფილვარ, არის ხანდახან ეგეთი მომენტებიც, იქა ძალიან ბევრჯერ პარტერში დამშდარ ვარ და
აი გამიხსენებია ესა თუ ის სპექტაკლი. ამ ცარიელ სცენას უყურებ, რომელზეც არაფერი არ არის, არც დეკორაცია არც ფარდა, აბსოლუტურად არაფერი. მაგრამ უყურებ და აი ჩემ წინ ცოცხლდება ის ხალხი, ჩემი ბავშვობის დროინდელი ვინც იყვნენ. მერე უკვე ჩემი მონაწილეობით რაც იყო სპექტაკლები და იმხელა მოციწება და აი როგორც ცოცხალი ორგანიზმი ისე მიყვარს ეს თეატრი და სცენა ხო განსაკუთრებით. ძალიან ბედნიერი. ეს უდიდესი ბედნიერება, ის რაც გიყვარს და რაც აი შენია და შენ მისი ხარ. აი აქ ყოფნა არის ზუსტად ეს ჩემთვის. სხვაგან შეიძლება ამდენიც ვერ გამიკეთებინა ისე, იმიტომ რომ ჩემი გული აქ იქნებოდა, ჩემი სული აქ იქნებოდა და უსულოდ და უგულოდ გაკეთებული საქმე სად მიგინახავთ.